ჩვენ აქ მოვიხილავთ მარილის წყალში გახსნის პროცესს და წყლის გაჯერებას. ანუ, როდესაც მარილი წყალში აღარ გაიხსნება. გვაქვს ჟანგბადის ერთი მოლეკულა, გვაქვს წყალბადის ორი მოლეკულა, რომელიც ერთმანეთისგან 105 გრადუსიანი კუთხით არის დაშორებული, ანუ საბოლოო ჯამში ეს არის ჩვენი წყლის მოლეკულა. ეხლა ვნახოთ, როდესაც ჭურჭელში, სადაც წყალია, ჩავყრით მარილს. მივიღეთ ასეთი სიტუაცია, როდესაც გვაქვს მარილის მოლეკულები, ამ მარილის მოლეკულებს თავს ესხვის ჩვენი წყლის მოლეკულები და როგორც ვხედავთ, ცალ-ცალკე ამოიღებენ და ამოარჩევენ ნატრიუმს, ცალკე კალიუმს და ერთს 4 წყლის მოლეკულა ჭირდება, მეორეს 5 წყლის მოლეკულა. აქ ნაჩვენებია, რომ პირობითად ამოიწურა თავისუფალი წყლის მოლეკულები, ყველამ შექმნა რაღაც გარკვეული ბმა ამ ნივთიერებებთან, დარჩა მარილის რაოდენობა, მაგრამ ვინაიდან აღარ არის წყლის მოლეკულები, დარჩენილი მარილი აღარ გაიხსნება წყალში.